ამ პარტიკულარ მისთვის ეს სტუდენტები ძნელი და დარწმუნებული ვარ, რომ აქ წინასწარ ყველაფერი არის გაკეთებული იმისთვის, რომ კომფორტულად იგრძნოს თავი სახელმწიფოს მეთაურმა, რომელმაც გროშების ამარა დატოვა საგანმანათლებლო სივრცე. ამ სპექტაკლის მონაწილეობის სრული ჩვენა. წელი შესაძლებლობების გამოყენებას იგი ცდილობს, რომ შეუნარჩუნოს უნივერსიტეტს. წელიწადია ეს ადამიანი ანგარიშვალდებული ამ 9 წლის მანძილზე გვიპასუხოს როგორ მართავდა ქვეყანას. იმედია ვკითხავთ და მონებივით არ დაიძებით და არ მოუსმეთ მის დემაგოგიას. დავით გარეთ რა და გარეთა დავით საქართველოს მოსახლეობის დიდ ნაწილს თქვენ არც არასოდეს აურჩევი ხართ პრეზიდენტად. ჩვენ გვაქვს თქვენთან კითხვები და კეთილი ინებეთ. უკანა კარიდან და ფანჯრიდან ძრომიელს მოეშვით. ჩამოდით ქვემოთ და ადამიანურად გაგვეცით პასუხი ლოგიკურ და ლეგიტიმურ კითხვებზე, რომელიც თქვენი 9-წლიანი მოღვაწეობის განმავლობაში ქართულ საზოგადოებას გაუჩნდა. პირველ რიგში, აქა ვარ ხუთიოდე პოლიტპატიმარი შეკრებილი. ნუ გაგვაქცევი, მიშა. ჩამოდი და გვიპასუხე. რატომ დაგვიჭირე სრულიად უდანაშაულოდ? რატომ შეგვითითხრე სრულიად უკანონოდ სასჯელები? რატომ ჩაგვაწვდია ციხეში? ჩამოდი და გაგვეცი ამ კითხვებზე პასუხი. ვიდრე ამ კითხვებზე პასუხი არ იქნება. ფიცალართ საქართველოსი და თბილისი თავისუფლად გაუნის საშუალება უბრალოდ არ გექნება. პრეზიდენტს ზულოვანი ტოლერანტობა ვადაკაცუ პრეზიდენტს ზულოვანი ტოლერანტობა ვადაკაცუ პრეზიდენტს ზულოვანი ტოლერანტობა ვადაკაცუ პრეზიდენტს ფორმატი კითხვა პასუხის რეჟიმში იყო, ანუ ესეთი აქტუალური თემები, რაც ჩემთვის გამოიკვეთა, მაგალითად ეს იყო საგანუნ პროექტო, ასე ვთქვათ, აქტები. ერთ-ერთი ეხებოდა, ერთ-ერთი შეკითხვა ეხებოდა მაგალითად ოკუპაციის კანონის შესახებ პროექტს. ასევე აქტუალური კითხვა იყო ჩემთვის პირადად 1 მაისის შესახებ. პირადი შეფასებაც მაქვს პრეზიდენტმა, ძალიან არაადეკვატური და ასე ვთქვათ ფორმატში ჩამჟარი პასუხები გაცა. მე ასე ვფიქრ, ეს უფრო მდგომარეობდა მისი დილემიდან გამომდინარე იყო, იმიტომ რომ ერთ პასუხს იტყოდა, რომ სტუდენტები აბსოლუტურად თავისუფალი აზრის დაცვით გამოდიოდნენ, მაშინ სტუდენტების უკმაყოფილებას გამოიწვევდა დარბაზში, და მეორე მხრივ თუ კი შეფასება, რომელიც მან ასე გააკეთა, რომ ძალოვანი სტრუქტურების მხრიდან იყო გადაცემაზე საუბარი, მაშინ არანაირ სამართლებრივი გამართლება არ ეძლეოდა მის 26 მაისის იგივე 7 ნოემბრის ქმედებებს. ხო, დანარჩენ შეკითხვებს რაც ხება იყო უნივერსიტეტის ავტონომიის შესახებ მინიჭებაზე, როდ გახსოვთ ალბათ თქვენს, რომ ბატონმა კვიტაშვილმა და ასევე ილიას რექტორმა გიგითევზაძე მერთობლივი წერილი გააგზავნეს პრეზიდენტთან ავტონომიის შესახებ, ასევე იყო სოციალურ თემებზე საუბარი. ანუ არ იყო დამაკმაყოფილებელი, ცოტა დეკონსტრუქცია, ანუ დესტრუქციული ასე თქვა საკითხებით წამოიწია აუდიტორიაში, როდესაც ლაბორატორიის წევრებმა ასე პროტესტის ფორმით დატოვეს აუდიტორია და ანუ იყო იქ საუბარი იმის შესახებ, ერთ-ერთმა მკითხველმა დასვა შეკითხვა, რომ ანუ არ იყო დამოუკიდებელი რეალურად ის ავტონომიურობა, რომლის იდეაც ასე ვთქვათ, სააკაშვილი საუბრობდა, რომ არსებობდა მისი 9 წლიანი
მართლობის განმავლობაში ეს იდეა არ არსებობდა, ეს იდეა იყო ფიქტიური და ამის შესახებ გამოვიდა ერთ მაგოგონამ კითხვას და უთხრა თქვენ არანაირი ასე ვთქვათ პრეროგატივა და პასუხისგებლობა აწი აღარ გექნებათ რომ მსგავს პროცესებში რომელიც ეხება უნივერსიტეტის სტუდენტების დამოუკიდებლობას, პროფესორების დამოუკიდებლობას, ამ პროცესების გადაწყვეტლებაში თქვენ დღეიდან და უკვე კარგახანია საშუალება აღარ გაგაქვთ აღარ მოგეცემათ არასოდესო და ამ შემდეგ ლაბორატორიის წევრებმა მე რამდენადაც ამოვიცანი მათ შორის ჩემი თანაკურსელები, ჩემი თანაჯგუფელები დატოვეს ესა შეხვედრა. ხო, კიდე დანარჩენ შეკითხვებს რაც შეეხება, როგორც აღიხსენეთ, იყო სოციოლოგიური თემებზე საუბარი, ასევე ლაზიკის სტრატეგიულ თუ პოლიტიკურ მნიშვნელობაზე იყო საუბარი. თემები, როდესაც კითხვა იყო კონკრეტული, პრეზიდენტი მიდიოდა ძალიან შორს კითხვისაგან, ანუ გაიქცა არაერთ კითხვას და არაერთ კითხვას სულად უკონტექტო და სულად არაადეკვატური პასუხები გასცა. ჩემი აზრით, დღეს იყო პრეზიდენტის გამოსვლა სტუდენტების წინაშე აბსოლუტურად არაფრის მომცემი. ჩემთვის მე ვერენაირი, ასე ვთქვათ, მისგან რეალური ვერც არგუმენტი, ვერც საფუძვლიანი პასუხები ვერ მიმღებ. თითქმის ყველა თემას შეეხება სტუდენტები, განსაკუთრებით აქცენტი გააკეთეს იმ მსვლელობებზე, რაც კანონში შევიდა, შრომის სამართლის დაკავშირებით და ამავდროულს ვისაუბრეთ თვითონ უნივერსიტეტი ვიცით რომ ცდილობა შევიდა რომ საჯარო სამართლის იურიდიული პირი აღარ იქნა ამასთან დაკავშირებითაც მიშამ გააკეთა ბატონმა მიხეილმა უკაცრავად გააკეთა თავისი კომენტარი გრანტებზედაც დაუსო სტუდენტებმა კითხვები თუმცა ძალიან მცირე კომენტარი და გააკეთა მე რომ პრეზიდენტი ყოფილიყავი აუცილებლად გრანტებს ასე ვთქვათ კიდევ ყავს სტუდენტების რაოდენობას და ბევრ სტუდენტს გაუშვებდი საზღვარგარეთა დაფინანსებლად ო და მეტი არაფერი ფაქტობრივად და კიდევ ვისაუბრეთ ეს ციხის თემები აქტუალური თემა არის ყოველთვის და ერთ-ერთმა სტუდენტმაც დაუსვა ამას დაკავშირებითაც კითხვა ციხის კადრებთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ხდებოდაო და ახლაც ხდება ოღონდ ახლა ხდება უფრო დემოკრატიულ რეჟიმში ანუ ახლა თამას აბარებენ ასე ვთქვათ ძალადობა არ ხდება თუმცა მაინც ძალადობა ხდება ფსიქოლოგიური და ასე შემდეგ ყოველ შემთხვევაში თავი დაგვიხატა ძალიან ასე ვთქვათ დემოკრატიულ და რომ მისი ბრალი თავის დაშუმში სამზე ისაუბრა და თავისთავად აგრენდიდა ასე ვთქვათ. თუნდაც ჩვენ გვეწოდებს ჩეგევარებს და ჩეგევარას მოიცემს როგორც დაბიჭვრად. მისი მხრიდან ჩეგევარას უნდა მოიცემს ჩვენი პრობლემა არ ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ჩემი აზრით ბატისტა უარის იყო. ასე რომ ნუ აქ შეუძლებელი იყო მე მგონი ამ ადამიანთან რაღაცა საუბარი. ნუ ის შეუძლებელია რომ კითხო რაღაცა, რომ კითხო უნდა ა უნდა იყოს ვიღაც ადამიანი ან მართლა აღიარებული ლეგიტიმური პრეზიდენტი ან რაღაცა გადამწყვეტელი. ეს ადამიანი არის ყოფილი დიქტატორი, რომელიც ჯერ კიდევ სააგებლოს ბევრი საშუალებით. ის რა იყო? ძალიან დიდი სია იყო, მე ვერ მოახერხეთ კითხვის დასმა და ნუ ჩემი აზრით იყო ძალიან ხელოვნური სია, ნუ არ ვიცი. მე ესე მომეჩვენა, იმიტომ რომ არ მგონია რომ რეალურად ის საკითხები აინტერესებდა, რა კითხვის ისმებოდა. მე ვფიქრობ, ჩაწერილი პირველი ნომრებად იყვნენ მისდამი ლოიალურად განწყობილი ადამიანები. იმიტომ რომ სულ ერთადერთი კითხვა დაისვა ცოტათი რაღაცა მისთვის არა დაისვა იქ ორი მართლაც მწვავე კითხვა და ერთი კომენტარიც გაკეთა ჩვენი მეგობრის მხრიდან, რომელზეც მან საერთოდ პასუხიც არ გაგცა. კონკრეტულად დაიწყო. ანუ უნივერსიტეტის პრობლემები, ციხის კადრები, რაც ყველაზე აქტუალურია ჩვენ შემთხვევაში. ამ ადამიანმა ყოველ ამ კითხვას აარიდა თავი.
კაიზე. იქ არა უკითხავ და უსიტყვო რა პრეზიდენტს. ხო, მოგეცეთო რა საშუალება და კონკრეტულად დახტებოდა ანუ. უკითხავი ხო და რა უკითხა რა უკითხა. ესე პირადად მე კითხვა არ დამისვამს, რადგან სრულის არ გამჩენია კითხვის დასვის. ეს ადამიანი ყოველ კრიტიკულ კითხვას პასუხობდა არაადეკვატურად. ჩემი აზრით, როდესაც ხვდები სტუდენტებს უნდა იყო იმისთვის დადრო ისინი დაგისმენ წვანე ყოველ კითხვას და უნდა გასცემათ ადეკვატური პასუხი, რაც მისგან გვინდავინარ. რაც ყველაზე მთავარი იყო. ყველაზე ჩავარი მეორე საკითხი რაც არის დაისო აიქ ორი მარცხოს წავი კითხო და ერთი კომენტარიც გაკეთე ჩვენი მეგობრის მხრიდან რომელზეც მან საერთოდ პასუხიც არ გაგცა კონკრეტულად დაიწყო ანუ უნივერსიტეტის პრობლემები სიხის კადრები რაც ყველაზე აქტუალურია ჩვენს ქვეყანაში ამ ადამიანმა ყოველ ამ კითხოს არის და თავი მაგრამ ჩემი აზრით ის არასერიოზულია ის უფრო მეტად ასუხობდა ლაზიკის შესახებ კითხვებს და თავს არიდებდა მართლაიმ კითხვებს, რომელიც პრობლემატურია ქვეყნის და მოსახლეობის მართლაც აინტერესებს. პირველმა ისე რა თქვა. როგორც ვიცი არ გაუკეთებია ესეთ კომენტარი, მაგრამ თქვა რომ რაღაცა ძალის გადამეტებს ქონდა ადგილიო. ანუ ამის გამო ხო დატოვა ლაბორატორია, ხო ლაბორატორიის წევრი ხარ? არა, მე წევრი არ ვარ, უბრალოდ შეიძლება მეგობრები არიან ერთად ვიყავით იქ და ჩვენ არ დაგუსავს ეს კითხო დასწოს სხვა სტუდენტებს. და მისი პასუხი ამაზე იყო რომ რაღაცა გადამეტებები იყო ძალის, მაგრამ როგორ შეაფასა, აი თავიდან ბოლომდე არ შეუფასებია მაინც ეს შემთხვევა და ეს აქცია მაგას.